ობსესიურ-კომპულსიური აშლილობა გავს თამაშს, სადაც ვერასდროს ვერ მოიგებ, სანამ თამაშობ. მან იცის შენი ყველა სუსტი წერტილი. იცის როგორ მოვიდეს ასე მოჰკიდოს ხელი და გათრიოს მის ჩგუაზე. ინსტინქტურად მაშინ ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ყველაფერი არასწორია. ბრძოლაც, გაქცევაც, ფიქრებში ჩასვლაც არის მხოლოდ ერთი გამოსავალი: არ ეთამაშო. 10 წელზე მეტი დამჭირდა სანამ ზუსტად იმ ხერხს მივაგნებდი, რითაც მე თავად დავაღწიე თავი ოკას ჩაკეტილ წრეს. და ასევე ჩემი ის უამრავი კლიენტი, რომლის უკუკავშირიც აი აქ სადღაც აქ იქნება. გვაქვს ამისთვის ჩემო ძვირფასებო ორი კარგი ინსტრუმენტი. ჩემი შექმნილი ონლაინ კურსი და ინდივიდუალური თერაპია, რომლის წყალობითაც გაძლევთ გარანტიას, რომ შვებას პირველივე კვირას იგრძნობთ. დაწვრილებითი ინფორმაციისთვის კი ჩაიწერეთ უფასო კონსულტაციაზე. მაგისთვის კი მომწერეთ პირადში ან დატოვეთ კომენტარში სიტყვა კონსულტაცია, მე თქვენ დაგიკავშირდებით და დაწვრილებით აგიხსნით ყველაფერს. ასევე ჩემო ძვირფასებო, გაუზიარეთ ეს ვიდეო იმ ადამიანებს, ვისაც თვლით, რომ დახმარება სჭირდება. და მინდა გითხრათ, ოკა ეს განაჩენი არ არის. გისურვებთ ყველას ჯანმრთელობას.